მე ახლა მთიანი აჭარის ულამაზეს ხეობაში ვიმყოფები, რომელსაც მარეთის ხეობის სახელით იცნობენ. გადმოცემის მიხედვით, ქრისტეს შობიდან 37 წელს სწორედ ამ გზით შემობრძანებულა წმინდა ანდრია მოციქული ქრისტიანობის საქადაგებლად. ეს ფაქტი უტყუარი დასტურია იმისა, რომ აქ ჯერ კიდევ პირველ საუკუნეში სიცოცხლე ჩქეფდა. მას შემდეგ ბეურმა წელმა და წყალმა ჩაიარა და თაობიდან თაობას გადაეცემა უძველესი ქართული გენი, ტრადიცია და ისტორია. დღეს ამ ხეობის ულამაზეს სოფელ მაწყვალთას უნდა ვესტუმროთ და ვნახოთ, თუ როგორია მისი დღევანდელი ყოფა და გავიცნოთ მისი წარსული და ტრადიცია. ამაში ჩვენი მეგზური ტარიელ მაკარაძე დაგვეხმარება. ჩემი სოფელი მაწყვალთა, ეს ულამაზესი სოფელია. ეს არის საქართველოს ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, აჭარის შემადგენელი ნაწილი. მე აქ დავიბადე, აქ გავიზარდე, აქ ცხოვრობ, აქ მუშაობდი. აქ არის ახალგაზრდობა და მე მადლობას უცხადებ მათ, რომ არ მიატოვეს სოფელი და არ დააცარიელეს. მე მიყვარს ფოლკლორი, მიყვარს სიმღერა, მიყვარს წარსული და მას არასდროს არ დავივიწყე. მაწყვალთა შუახევის მუნიციპალიტეტში ოლადაურის თემში მდებარეობს. იგი შავშეთის ქედის ჩრდილოეთ კალთებზეა გაშენებული, მდინარე ჩირუხისწყლის მარცხენა ნაპირზე, ზღვის დონიდან 1280 მეტრზე. ის მუნიციპალური ცენტრიდან 21 კილომეტრითაა დაშორებული. მაწყვალთა მარეთის ხეობაში მდებარეობს. ტოპონიმ მარეთში მდინარეების უჩამბისწყლისა და ჩირუხისწყლის აუზები ერთიანდება. საშუალო სკოლა მაწყვალთაში 1968 წელს დაარსდა. აქ სოფლის სხვადასხვა უბნიდან 41 მოსწავლე დადის. სკოლის შენობა ავარიულია და სასწავლო პროცესი ფაქტიურად გაუსაძლის პირობებში მიმდინარეობს. ჩვენ საქართველოს, ჩვენი სამშობლო საქართველოს ერთ-ერთი ულამაზესი კუთხის აჭარის მკვიდრნი ვართ, ხო? ჩვენი სოფელი მაწყვალთა მაღალ მთაგორიანია, მაღალ მთაზეა. მიუხედავად ამისა, ამ სკოლაში ძალიან ბევრი ახალგაზრდა აღიზარდა, რომლებმაც სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლები დაამთავრეს. მაგრამ მოხდა ისე, რომ ნაწილი სოფელში დაბრუნდა, ნაწილი სხვა რეგიონებში გადავიდა საცხოვრებლად. ჩვენ უნდა შევეცადოთ, ვისწავლოთ კარგად და ისე უნდა აღვიზარდოთ, რომ და გამოვადგეთ ჩვენ სოფელს, ხო? ვასახელოთ ჩვენი ოჯახი, მასწავლებლები, ჩვენი სკოლა. მიუხედავად იმისა, რომ წელიწადის დრო დადგა ეხლა გაზაფხული, ხო, მარტია, მაგრამ თოვლი დევს ჩვენ სოფელში. წელს ზამთარი შედარებით უფრო იყო იოლი, ხო? მკაცრი არ ყოფილა. ერთი-ორი შემთხვევა იყო, რომ დიდი თოვლი მოვიდა და მაინც შევძელით სკოლაში მოსვლა. გასულ წლებში უფრო დიდი თოვლი მოდიოდა. თოვლის სიმაღლე 2 მეტრსაც აღწევდა, უფრო დიდსაც. და მაშინ არ შეშინებულან არც მოსწავლეები, არც მასწავლებლები. დიდ სიმაღლე თოვლში გზას იმკლევდნენ და მაინც მოდიოდნენ სკოლაში. და მიუხედავად ამ სიძნელეებისა, რაც არ უნდა სიძნელე შეგხვდეს ჩვენ, მაინც უნდა მოვიდეთ სკოლაში, ხო? გამოუვალი მდგომარეობის გარდა, თუ მაგალითად მძიმედ ვართ, ავად გრიპის გამო, მაშინ ვერ მოვართ. უნდა ვიაროთ სკოლაში. ჩვენი სკოლა არის მოძველებული. ხო, ხედავთ, რომ ერთი მხარე გადაწეულია, დაშორებულია ფიცრები ერთმანეთისაგან, მაგრამ მაინც არ ვარნებებთ სწავლას თავს. ჩვენ მაინც არ უნდა შევშინდეთ, ხომ ასია? უნდა ვისწავლოთ კარგად, ბეჯითად, კონდეს კარგი ყოფაქცევა და ამით გამოვადგებით ჩვენ სკოლასაც, ჩვენ ოჯახსაც, ჩვენ სამშობლოს. ვიქნებით სამშობლოს ღირსეული შვილები. სამთარში
დღიური სამუშაო ძირითადად მხოლოდ პირუტყვისა და ფრინველის გამოკვებით შემოიფარგლება. გიგლა ფუტკარაძე ლიტერატურული კლუბისთვის მშობლიურ სოფელში ფოლკლორულ ნაშრომებს აგროვებს. იგი ახლა ბატონ ტარიელთან მოიჩქარის, რათა განთქმულ სახალხო მთქმელს ხელნაწერები გამოართვას და ქალაქში ჩაიტანოს. ამასთანაც რომ გელაპარაკეთ ტელეფონზე, თქვენი ფოლკლორული მარგალიტები უნდა ჩავიტანო ქალაქში. გასაგებია, დიახ. შეიძლება თუ ნებას აქვთავს, წავიღეთ. რა თქმა უნდა, წაიღეთ, გას თუ თქვენი გაქვთ რამე დაწერილი თვითონ ფოლკლორს, რამეს წერთ, რამეს წამიგითხავთ. გაქვთ ლექსი თქვენი? კი, როგორ არა. შემიძლია წაგიკითხოთ ჩვენს ლამაზ კუთხეზე, შუახევზე მაქვს დაწერილი. გასაგებია, კარგია, თუ ასე მუშაობთ. ფოლკლორს შენახვა უნდა, შენ ახალგაზრდა გაციხა. ჩვენ სოფელს უძველესი ფოლკლორი აქვს. აქ წარმოიშვა ტარიანი და ქალთა სიმღერა, აქ წარმოიშვა გაცილება ფრონტზე სიმღერა, აქ იქმნება სხვადასხვა სიმღერები. ეს წარმოშობილი არის ჩვენი წინაპართა მიერ. შეგვარწერ ლექსებს ფოლკლორს? ფოლკლორზე ვერა, მაგრამ ალამს ვეჭიდები. კარგია, კარგია, ახალგაზრდა კაცმა უნდა იმუშაო. აი ვერა, მე რაიმე ნაწყვეს, რომელიმე ფოლკლორული ლექსიდან კუთხეზე დაწერის ხომ ვერ მეტყვი? შემიძლია გითხრათ შუახევზე დაწერილიდან ერთ კუპლეს მოგიყვებით? რომ გავხედავ დარჩიძებს მშობლიური ქუშნარიდან, ციხის ქიმზე შევარდნები განდაგანას დაანთებენ, გამონათლევ შეეყრება ძველი გრძნობა უჩინარი, ომის დროს აქ მიწამ სისხლი შეიწოვა დანანებით. კარგია, კარგია. მადლობა. მაგრამ გუშნარი არა, ქვიშნარია. მაგისი ტოპონომია. უნდა შევასწოროთ, მაგაზე ლექსიც მაქვს მე დაწერილი. ქალთა დღესასწაული ტარდებოდა ადრე. და იქ გადიოდა ქალები და ერთი დღის განმავლობაში მოილხენდნენ. დამკრელიც ქალი იყო, მედოლეც ქალი იყო. ხო და კიბონსაც ქალი უკრავდა მთლიანად და ერთი დღის განმავლობაში იქ მოილხენდნენ. და გოგოები ქუშნარზე წასვლის დროს ერთმანეთს გაელექსებოდნენ. ბაბამ ქოსტეგი მიყიდა სირამივდა კორდონზეო, მალე ქუშნარობა მოა შევიარწავალ კორტოხზეო. აი გოგოებმა ასე გაელექსეს ერთმანეთს. და კორდომის უნდა იცოდე ტოპონომია. აი ამ კოპტოჩკაზე აქ დაიკიდავდნენ ქალები, ვერცხლის დაფა ქონდა და პატარ-პატარა კუკულები. ამიტომ ერთადერთი სამკაულში ითლებოდა ის, ესაც იცოდე. კარგია. მადლობა. კარგად იყავით? დიდი მადლობა. აგერ ტარიელ ბაბუა და მე გამოგივლით მერე აუცილებლად. წაგაკითხებ სხვა ლექსებსაც. ევრი. კარგი რაღაცა. მადლობა ძვირფას. მე გამოიყენებთ. ეხლა უნდა გავიქცე, ცოტა დროში შეზღუდული ვარ და მერე აუცილებლად გამოგივლის კიდე და გაჩვენებს კიდე სხვა ლექსებსაც. ნახვამდის, დიდი მადლობა. აი ასეც იცოდე. ლექსიც არის ასეთი, ლოცვას გაგატან საგზავად ვილო იმედი კონდეს ჩვენიო. მადლობა ძვირფასი. და დაუბნებთ მოხნავ ჯიბრზე და მტერისო. დავა. დაიხარეთ. მიუხედავად იმისა, რომ ზამთარმა ჩაიარა, მთაში მარტს მაინც ვერენდობიან და ადგილობრივებს შეშის მომარაგება ყოველდღე უხდებათ.
Папа. Гамарджоба. Тарил бизе сайда. Хорошо ведь. Я окра тавад. Агер, здесь мшенеблобазе. Чавели рогора сакме метки. Чакпирден. Сейчас докаш могитан чамоузете улапарико чота. Каваке чепто. Хода. Дех. Амоджи. Ар, ар, ар. Амоджи чота. Кзазе чавели мшенеблоба гдис. Тават валиере. Я сами целия. Пирдебиан нам гдис. Как это вас маграм? Цэрс даадгеба сашвели албат. Пирдебиан маграм, ну кеттеба на, нела нела кеттеба. Бюджетис сакитхис арис да. Ну цэлс ауцилебат даамтавребен муниципалитетма швахебисма. Шекпирда чвен батмантарил марам даамтавребто да. Албат. Я вице. Албат даамтавребен дисченеблобас. Цементи. Исе замтарма хелиморет материал да. Шишис албат. Оба имитом гицэрс. Сейчас мать сажила, вот, матвалташи. Рад к вам, да, маграм. Казак пули пили модис. Марти, хочет, первели твоя. Казак пулис. Вот к вам, Марти, он трошит, да я. Кирала мизе зияни. Ханки могур блил дарья, ханки зальян зияни. Ай, дрезак дисия, хубугорев. Хан, зияния, хан, рубляния. Расизам, вам огеттеба. Марте, ყველაფერი შეიძლება. აი ცემენტი ამოიტანენ აგერ რა. ალბათ დაიწყებენ გაკეთება. ცემენტი თუ ამოიტანენ შენობა ჩათვალე დაიწყება. აუცილებლად და გაკეთება. არის. თემური ცოტა ეიტანეს 3-4 წელი რომ ფეჩი დაანთონ და მე ეიტა. გურამი შეძდე ხმარი. კარგია, კარგი დასაქმე უნდა ბავშვებო რომ ისწავლონ შრომა. Ага, каргаджигави чемофризон. Мен заведи софели максим софрили. Да не чкарема мапа диет. Каргат обода хшир-хшира чемогуярет, ари бизе. Мадлобт, чемовилт. სოფლის ცენტრი ყველა გზას და ყველა თაობას აერთიანებს. აქ გამვლელ გამომვლელი წუთით მაინც შეერდება. რომ ერთმანეთს აზრები და ამბები გაუცვალონ. რამდენი ხანი არ მინახე ხარ ბატონო? ბატონო, კარგად ხო ხარ? არა მიშავს, კი ხო კარგად დანდები? არა მიშავს, კარგად ვარ. დანდები. მე ჩემს ნაჟრომში ასე დავწერე. რამდენადაც ახლა აკეთა მხარე უფრო მზის პირია და ველური მარწყვი მოდიოდა. იქეთა მხარე ჩრდილი იყო და შავი მაყვალი მოდიოდა. ამიტომ ასე ლექსში გამომივიდა. შენ დაგვიკრებ მარწყს და მაყვალს, თან შეხედავ მთების კალთას. 500 წელის წინაპარმა ამიტომ შეგარქვა მაყვალთა. მაგრამ მარწყ მაყვალთა იქ მოხდა. გადაადგილებები ბგერების და მაწყვალთა დარჩა. ჟღერადობის? ჟღერადობდია, თქვენ ახლა ამ სპეციალისტი ბრძანდებით და უკეთესად იცით. თარიღ მაკარაძეს ხომ იცნობდი, აი მის გადმოცემით. ის ახალგაზრდა სოფელი 900-იანი წლების დასაწყისში, მეოცე საუკუნის დასაწყისში მაწყვალთაში 7 კომლი იყო. ასეთი გადმოცემა არის. ეს შემდეგ გამრავლდა 60-70-იან წლებში ყველაზე მეტი ცხოვრები იყო სოფელში. დიახ. სამი-ოთხი ბრიგადა იყო. ძალიან ბევრი წასული, ახალგაზრდები ბევრი წავიდა. ნუ ახლა ხუთ ხალხი დარჩა, მაგრამ მაინც ესე გიჯერ სოფელი საცხლობს და უნდა იცოცხლოს. საჭიროა ეს, აუცილებელია. იმიტომ რომ ამ სოფელს დიდი ისტორია აქვს. ახან ისტორია შევინარჩუნო თუ და ესა ყველაფერი. მე მგონი ასეთნაირად უნდა იყოს. პირველი აი მაკარაძის გადმოცემითა და სხვა კიდევ სხვა წყაროები არის. პირველად მოსული არიან აქა ნაკაიძეები და თავგირიძეები.
შემდეგ ა რამე ბიახ ასე უნდა იყოს და დღესაც ნაკაიძები ყველაზე მეტი მცხოვრებია ამ სოფელში ბიახ შემდეგ მოსული არიან წონიარისიდან მაკარაძეები ბიახ ბატონო კედის რაიონის წონიარისიდან შემდეგ შუახევიდან მოსული არიან ზოიზეები ცეცხლაძეები მოსული არიან დაგიძებიდან მოსული არიან ასე რომ დღესდღეობით 7 კომლია 7 გვარის ხალხი ხორობს აქ ის რაც მშობლებისთვის რუტინაა ბავშვებისთვის გართობის შეუცვლელ საშუალებას წარმოადგენს მათ სრულებითაც არანაღვლებთ გაზაფხულის დაგვიანება და აქა-იქ შემორჩენილი თოვლითაც იხალისებენ ცხოვრებას ბატონი ტარიელი წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა მაწყვალთის სკოლას. მისი მოსწავლეები დაიზარდნენ და ახლა უკვე ისინი ემსახურებიან მომავალი თაობების აღზრდას. ყოფილი პედაგოგი სკოლის ხშირი სტუმარია. ოღონდ ამჯერად შვილიშვილებს საკითხავს სახლში წამოსაყვანად. ო, ტარიელ დოსნოვიჩ, გამარჯობათ. გამარჯობათ, გამარჯობათ. როგორ ზანდებით? არამიჩოს. ხმამამესმა მუსიკის ხმა და ვიფიქრე, შევდა ვინახულე მეთქი. კი, კარგია. აგერ ჯგუფი ჩამოაყალიბე, გოგონათა და მომზანდით ერთი ნახოთ როგორია. კი, ბავშვი, მომზანდით აკა. კი, ვინახულე. მომზანდით. მომზანდით ბატონო და. ახლა პოლიციებას მომზადებთ. სალამართ და ალბათ კარგ მოგიწევთ. ოდა. კი, როგორც გამოსილი მუსიკოსი ერთი შეგვიმოწმე როგორ არის შენიშნები მოგვეცო. შემდეგ მომზანდით აი აგი. კი კი აგი. მომზანდით ახლავს ბავშვები. სანამ გაზაფხული პირველი კვირტით ნიშანს მისცემს დატვირთულ სამეურნეო სამუშაო წლის დაწყებას, მაწყვალთელები ხანგძლივ ზამთარს ეთხოვებიან და კოცონთან შეკრებილების სიმღერით აცილებენ აქა-იქ შემორჩენილ თოვლს. აბა მამა, ერთი ქართული ომახიანი სადაზლო შემოგთავაზე. მადლობთ. გაზაფხულს გაუმარჯოს. ჩვენს ლამაზ სოფელს გაუმარჯოს. მის სიტყვას, მის სიტყვას გაუმარჯოს. თქვენ გაგიმარჯოთ ახალგაზრდებო, კარგად იყავით. მობძანებული სტუმრები კარგად ბრძანდებოდეთ. ახალგაზრდებო, აწკით თქვენ გამოდით თქვენი ჯირიმე. ხო ყურებ როგორი კბილი და თბილი გაზაფხული დადგა. მარტის თვე უცროსი დაია ტირალამიზე ზიანი ხანკი მოურბლე დარია ხანკი ძალიან ზიანი
დღეს ჩვენ როგორც გვინდო და ისეთია. აყვავდეს ჩვენი სოფელი. იმრავლოს ჩვენმა ერმა. იმრავლოს საქართველომ იყოს მშვიდობა. კარგად იყავით, ჯანმრთელად იყავით ყველა. აუმარჯოს. მოლამაზი გოგო ხაროთანი ხდება გაცინებ ნეტაგუნეთ მამეც მაგისო ჩვენ გულუ გერცი ჩაძინებ ძელიღანე იქმაძინე სამოთხეში მოხდები ჩვენ კოცნი გამაღვიძებ არათრო გარმო აბა მომყევი სახლს აგიჭენ ხუთუმრიანი ლიფშიგები და მაგენ გუძლებს დაგიმშვენ შავი თვალი შავი წარმი ბროლის მსგავსი სახელგან მოქარგული თეთრი გული თოლივი ჩუძები დიდი მადლობა ბატონო ტარდიელ. ყველა ხელოვანი ხალხი დაულოცოთ. ჩვენს ქართულ ტრადიციებს გაუმარჯოს. ჩვენს ქვეყანას გაუმარჯოს. ბიჭებო. გაუმარჯოს. სულიად საქართველოს გაუმარჯოს. ყველა ქართველი დალოცვილი იყოს. გაუმარჯოს. ჩვენს ტრადიციას გაუმარჯოს. ჩვენს ხელოვან ხალხს გაუმარჯოს და ღმერთო და ნებისალამ. ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს კუთხეში ირსეული ხალხი, ირსეული ხელოვანი ხალხი არ მოუშალოს და ვეამაყოს ასეთ ადამიანებს. დაიხარეს და გაიხარეს. გაუმარჯოს. დაეთყო დღეებს უკვე ნამატი. სამ დაიბრუნა ხასხასა ლურჯი. აგრიფა თაოლმა გუდან აბადი და მწვერვალისკენ მიათრევს ხურჯინს. ვიანი ზამთრის ძლიერი ხელით. თებზე გაჩეჩა ღრუბლების ფთილა და კვამლი როგორც დაბწნილი ყველი. ნისლების რძიდან ამოხავს დილას.